სეფისკვერი. სეფისკვერი გაფუებული ცომისგან გამომცხვარი პურია, რომელიც ზიარების წმინდა საიდუმლო შესასრულებლად გამოიყენება. იგი ორი ნაწილისაგან შედგება, რაც ქრისტეს ორ ბუნებაზე მიანიშნებს. ზედა ნაწილი დაბეჭდილია ასომთავრული წარწერით: იესო ქრისტე ძლევა. ეს სიტყვები, როგორც ვიცით, ცაზე ჯვრის სახით გამოესახა წმინდა მეფე კონსტანტინეს. სეფის გვერდზე მათი აღბეჭდვა იმ აზრის მატარებელია, რომ იესო ქრისტეს რწმენით ჩვენ როგორც ხილულ, ისე უხილავ მტერს დავამარცხებთ. სიტყვა სეფისკვერი სამეუფო კვერს ნიშნავს. საღმრთო ლიტურგიაზე მონაწილეობის მისაღებად მისული მრევლი ყიდულობს სეფის კვერს და საკურთხეველში მოსახსენებელთან ერთად შეაგზავნის. შესაწირად ხუთი სეფის კვერი მზადდება მაცხოვრის მიერ ხუთი პურით 5000-ზე მეტი ადამიანის დაპურების გასახსენებლად.